ჯომარდობა მდინარე იორზე შეჯიბრი, რომელიც საქართველოს პროკურატურის ინიციატივით გაიმართა მცხეთის პროკურორებთან და თიანეთის გამგეობის წევრებთან ერთად ადგილობრივი საჯარო სკოლის მოსწავლეები და სტუდენტები მონაწილეობდნენ. ჯომარდობისათვის საჭირო ეკიპირება, ასპარეზობის მონაწილეებისათვის საგანგებოდ დამზადდა მონაწილეთა მთავარი ამოცანა 1 კილომეტრიანი მონაკვეთის უმოკლეს დროში გადაფარვა იყო. ჯომარდობა მდინარე იორზე პროექტს საზოგადოებრივი პროკურატურის ფარგლებში ჩატარდა. პროექტი მოქალაქეთა სამართალდამცავთა და სხვადასხვა უწყების თანამშრომელთა თანამშრომლობას გულისხმობს. პირველად მონაწილეობ ესეთ ტურნირში, ძალიან კარგია, უკვე მივიღე მონაწილეობა საცდელ გაშვებაში, ძალიან აქტიურია, ძალიან დიდ ადრენალინს გამომიმუშავებთ და ძალიან კაია, წყლის შიში არ უნდა გქონდეს და სინქრონია საჭირო. პროკურორებთან ერთად ღონისძიებაში მონაწილეობა მიიღეს თიანეთის საჯარო სკოლების მოსწავლეებმა. მცხეთის რაიონულმა პროკურატურამ გაუწია ორგანიზება იორზე ჩატარებულ ჯომარდობის შეჯიბრს, მონაწილეები დაჯილდოვდნენ, გამარჯვებულები რა თქმა უნდა. ასეთი ღონისძიებები ყოველთვის ხელს უწყობს ახალგაზრდებში ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებას და შესაბამისად დანაშაულის პრევენციის ზომებს.